Socialuri dakhmarebebis gatsemis natsuad biurokratiuli kharjebis gazrdashi da adanashaulad ges khelisupleba evropulma sakartvelomats. Rogorc Sergi Kapanadzem sagangebo briefingze tkva, arasamtavrobo sektoris mir gasajaroebuli klevebit irkveva rom kartuli ოცნების მთავრობამ 20 მილიონი ლარი საჯარო უწყებებში მომუშავე, შტატგარეშე თანამშრომლების ხელფასებში დახარჯა, რომლებიც მისივე თქმით თანამდებობებზე კონკურსის გავლის გარეშე დაინიშნენ. Ლიდან წამდე ქართული ოცნება ნაცვლად იმისა, რომ ფული დაზოგოს, ნაცვლად იმისა, რომ გადახდილი გადასახადებიდან აკრეფილი ფული მოახმაროს ხალხს, ახმარს ამას ბიუროკრატიას და ახმარს ამას როგორც ჩანს, როგორც ვიცით, თავის პარტიულ აქტივს. Უფრო მეტიც, მარტო წელს, ანუ კორონას პირობებშიც კი, ნაცვლად იმისა, რომ წელს მაინც მოეჭირათ კამრები, კიდევ ერთხელ ვამბობ, როგორც ეს ევროპული საქართველოს მიერ იყო შეთავაზებული მათთვის, წელსაც მათ გაზარდეს 20 მილიონი ხარჯები პირველ რიგში, ვიდრე ეს იყო შარშან იგივე დროის პერიოდში.